პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნის ანა ნაცრიშვილის განცხადებით მნიშვნელოვანია გამახვილებული სამთავრობო უწყებების ხელმძღვანელ თანამდებობებზე საზოგადოებისთვის მისაღები პირების წარდგენა მოხდეს. ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა საქართველოში ქალთა მიმართ ოჯახის ძალადობის კუთხით არსებულ პრობლემებზე საკომიტეტო მოსმენა ჩაატარა. Forbes საქართველოში მოგზაურობაზე კიდევ ერთ ბლოგს აქვეყნებს ბლოგის ავტორი ენ აბელია, რომელიც წერს, რომ საქართველო მისი სურვილების სიაში დიდი ხნის განმავლობაში იყო. სურვილების ამოცნობა რამდენიმე წუთში ნარატივით. თბილისის სატრანსპორტო კომპანია იწყებს გენდერული ანუ თანაბარი შესაძლებლობების პოლიტიკის დანერგვას, რაც გულისხმობს კომპანიაში ისეთი გარემოს შექმნას, სადაც მუშაობა ხელსაყრელი და მისაწვდომი იქნება როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალებისთვის. ამით გსურს მოწინავეები გაუხდეთ და პირველებმა დავნერგოთ ქალებისთვის თანაბარი შესაძლებლობები სატრანსპორტო სფეროში, რომელიც ტრადიციულად მამაკაცებით დომინირებულ სფეროდაა მიჩნეული. აღნიშნავენ კომპანიაში. პროექტის ფარგლებში გადაისინჯება კომპანიის შიდა პოლიტიკა და პროცედურები, რათა კომპანიაში დასაქმება მიმზიდველი იყოს როგორც მამაკაცების ასევე ქალებისთვის. ასევე შეიქმნება საპილოტო ტექნიკური სკოლა, სადაც გადამზადდებიან მძღოლობის მსურველი ქალბატონები კომპანიაში შემდგომი დასაქმების პერსპექტივით. შემუშავდება ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების ახალი სისტემა, თანამშრომლებისთვის დაინერგება ახალი რეგულაციები, მათ შორის შიდა საჩივრების მექანიზმის მოდელიც, მოწესრიგდება სამუშაო გრაფიკთან და სხვა პირობებთან დაკავშირებული საკითხები და ასე შემდეგ. ჩამონათვალი ვრცელია. ამ დროისთვის წინა მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დასრულებულია, არსებული პრაქტიკა და პოლიტიკა გადაისინჯა, მომზადდა რეკომენდაციები, განხორციელების გეგმები, საკომუნიკაციო კამპანია მომზადდა, შესაბამისი სლოგანი დაიწყო, თანამშრომელთა ინფორმირება და ძალიან მრავალი საინტერესო აქტივობა. თანაბარი შესაძლებლობების პოლიტიკის დანერგვა ხორციელდება თბილისის ავტობუსების პროექტის ფარგლებში, რომელიც საქალაქო ტრანსპორტის ავტოპარკის განახლებას ისახავდა მიზნად და რომლის ფარგლებში თბილისის მერიამ ქალაქისთვის 153 ახალი ენერგოეფექტური ავტობუსი შეიძინა. პროექტი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიერ ფინანსდება. ნახავთ უკვე ახალ პოზიციაზე მრავალ ქალბატონს, ვართ მოვლენების ცენტრში და ვინტერესდებით დღევანდელი ნარატივის ავტორებით. ნახოთ გადაცემის ანონსი. მორგი ნარატივი და 4 შაბათის სტუმრების ბლოგში. ნინა მენთეშაშვილი, TNT საქართველოს დირექტორი და ეთერ კიღურაძე, სკრინინგ ცენტრის დირექტორი. ეს ქალების ნარატივია. განსალახეთ ესთან ერთად. მორიგი მნიშვნელოვანი საკითხი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს ეროვნული სააგენტო ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგის გაუმჯობესების მიზნით მთელ რიგ ღონისძიებებს ახორციელებს, მიმდინარეობს ახალი თანამედროვე სტაციონალური ავტომატური სადგურების დამონტაჟება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ასევე ამოქმედდა მობილური ავტომატური სადგურიც, რომელიც მომავალი კვირიდან თბილისის სხვადასხვა უბნებსა და რეგიონებში გადაადგილდება. თამარ მეფის გამზირიდან გვერდება ამ წუთებში მარიამ ადამია, რომელიც თემაზე უფრო ვრცლად ისაუბრებს კომპეტენტურ სტუმართან ერთად. მარიამ, მოგესალმებით. დილამშვიდობისა, გვანცა საქართველოში გარემოს ეროვნული სააგენტოს ინიციატივით აპრილის თვიდან ამოქმედდა ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ავტომატური მობილური მექანიზმი, რომლის საშუალებითაც შესაძლებელი არის როგორც საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, ასევე დედაქალაქის სხვადასხვა წერტილში შემოწმდეს ჰაერის ხარისხი და ასევე დადგინდეს დაბინძურების გამომწვევი მიზეზები. ამ ეტაპზე მექანიზმი დამონტაჟებულია თამარ მეფის გამზირზე, თქვენ ზურგს უკანაც ხედავთ მექანიზმს, ის 24 საათის განმავლობაში აკვირდება ჰაერს, მის ხარისხს და უკვე რამდენიმე დღეში გვეცოდინება თუ რა მაჩვენებლით არის დაბინძურებული ატმოსფერული ჰაერი დედაქალაქში და რა არის ამის მიზეზი. თემაზე სასაუბროდ უფრო კომპეტენტური სტუმარი უნდა შემოგვერთოს, რომელიც უფრო დეტალურად გაგვაცნობს ამ მექანიზმს. ნოე მეგრელიშვილი, ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. უფრო კონკრეტულად რომ მითხრათ, რას ზომავს, როგორ ზომავს და რამდენად მნიშვნელოვანია მისი განთავსება დედაქალაქში და საქართველოს რეგიონებში. სადგური უწყვეტად ავტომატურად აკვირდება ძირითად დამბინძურებლებს, ეს არის მტვერის უმცირესი პარი ნაწილაკები, ანუ უმცირესი ზომის პარი ნაწილაკები, ეს არის აზოტის ორჟანგი, ეს არის გოგირდის ორჟანგი, ეს არის ნახშირჟანგი და მიწისპირა ოზონი. მსგავსი ტიპის სადგური ძალიან მნიშვნელოვანია. წელს აპრილში ჩამოგვივიდა, შევიძინეთ, რაც გვაძლევს საშუალებას სწორედ აი სხვადასხვა უბნებში, სხვადასხვა ტერიტორიაზე, არა მარტო დედაქალაქის, არამედ ქვეყნის სხვადასხვა ტერიტორიაზე მოვახდინოთ
მონიტორინგი და მივიღოთ ძალიან ღირებული ინფორმაცია თუ რომელი ნივთიერებებია პრობლემური ამ ჩამონათვალიდან და ეს გვაძლევს შემდეგ საშუალებას დავადგინოთ წყარო რა არის დაბინძურების წყარო და რა საპასუხო ღონისძიებები უნდა გატარდეს იმისთვის რომ შემცირდეს კონკრეტული ნივთიერების დაბინძურება. მექანიზმი აპრილის თვიდან ამოქმედდა დედაქალაქში, რომელი უბნები შემოწმდა და რა შედეგებია დღესდღეობით? ანუ პირველად განთავსდა ევროპის მოედანზე, სადაც საბედნიეროდ არ დაფიქსირდა დაბინძურების მაღალი მაჩვენებლები, იმიტომ რომ იცით ევროპის მოედანზე არ არის ძალიან აქტიური სატრანსპორტო ნაკადების გადაადგილება, აი ამ შემთხვევაში უკვე დაფიქსირდა ერთ-ერთი მთავარი პრობლემური დაბინძურებლის აზოტის დიოქსიდის კონცენტრაციის გადაჭარბება ნორმაზე, რაც პრინციპში ჩვენი ავტოპარკის ტექნიკური მდგომარეობიდან გამომდინარე სამწუხაროდ ლოგიკური შედეგია. ამ ეტაპზე შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, სად არის ყველაზე დაბინძურებული ატმოსფერული ჰაერი? ანუ გარდა ავტომატური მობილური სადგურისა ჩვენ უწყვეტად ვზომავთ დაბინძურებას 4 წერტილში, გარდა ამისა ყოველ კვარტალურად სეზონურად ვატარებთ ინდიკატორულ გაზომვებს დაახლოებით 25 წერტილში ქალაქის, რაც გვაძლევს იმ საშუალებას დავასკვნათ, რომ იქ სადაც სატრანსპორტო ნაკადების მოძრაობა აქტიურია, სადაც საცობებია, ყველა იმ ქუჩის მიმდებარედ, ესე ვთქვათ, ფიქსირდება პრაქტიკულად აზოტის დიოქსიდის, აი კონკრეტულად ამ პრობლემური დაბინძურებლის გადაჭარბება. ანუ იმ უბნებში, სადაც სატრანსპორტო ნაკადების მოძრაობა დიდია, იქ არის დაბინძურების პრობლემა. რაც შეეხება ავტომატურ მობილურ მექანიზმს, კიდევ სად განთავსდება ამ სეზონზე და ან მომავალ პერიოდში? სადგური იმოძრავებს არა მარტო დედაქალაქის, არამედ ქვეყნის მასშტაბით, გადაადგილდება ისეთ ქალაქებში, სადაც უწყვეტი მონიტორინგი არ გვაქვს. გავა რეგიონებში კონკრეტული გეგმა გაიწერება, სად და როგორ მოხდება დაკვირვება, რა პერიოდით, მნიშვნელოვანია რომ ხანგრძლივობა დაკვირვების იყოს საკმარისი იმისთვის რომ მივიღოთ ღირებული ინფორმაცია. 24 საათიანი მონაცემი გვაძლევს გარკვეული დასკვნის გამოტანის საშუალებებს, თუმცა სასურველია მინიმუმ 2 კვირა მაინც განთავსდეს სადგური ერთ წერტილში. როდესაც დავადგენთ დაბინძურების გამოწვევის მიზეზებს, მაშინ უკვე რა სახის რეკომენდაციებს და ამოცანებს შეიმუშავებთ იმისათვის, რომ პრობლემა გადაიჭრას ქვეყანაში? წყაროს იდენტიფიცირების შემდეგ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია უკვე დაისახოს კონკრეტული გეგმა და დედაქალაქს ეს გეგმა უკვე აქვს. შარშან მთავრობამ დაამტკიცა 40 პუნქტიანი გეგმა დედაქალაქის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების. ძირითადად, რა თქმა უნდა, ავტოტრანსპორტზეა აქცენტი ამ პროგრამაში, რომ ტექნიკური გამართულობა ავტოპარკის უნდა გაუმჯობესდეს, ასაკი უნდა გაახალგაზრდავდეს ავტოპარკის და უფრო სუფთა ტექნოლოგიები უნდა იყოს წახალისებული, როგორც არის ელექტრომობილები, ჰიბრიდები და საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებაზეა ძალიან სერიოზული აქცენტი ამ პროგრამაში. გარდა ამისა, მეორე პრობლემური დაბინძურებელი ეს არის მსხვილი ფრაქციის მტვერი PM10, რომლის წყაროს ძირითადად სამშენებლო სექტორია და თბილისის ჰაერის პროგრამაში სამშენებლო სექტორსაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი ეთმობა, ესე ვთქვათ. მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებთ, რომ ნოე მეგრელიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მოგეხსენებათ, ჰაერის დაბინძურება ქვეყანაში ერთ-ერთი მთავარ გამოწვევად სახელდება, ამიტომაც შემუშავდა ახალი მექანიზმი, მობილური ავტომატური მექანიზმი, რომელიც შეისწავლის ატმოსფერულ ჰაერს როგორც დედაქალაქში, ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით და შემდეგ უკვე შემუშავდება სხვადასხვა სახის ამოცანები, რეკომენდაციები და მიზნები თუ როგორ გადაიჭრას ეს პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა მარიამ ადამიანს ნამდვილად აქტუალურ საკითხს მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოდოდების თუ შენ არაერთხის გაგუმახვილებია სწორედ ჩვენ გადაცემის ფორმატში ამ მნიშვნელოვან საკითხს ყურადღება და გავაგრძელებთ კიდეც აქტიურ მონიტორინგს უკვე საეთერო სივრციდან დროა უკვე უცხოეთში სანამ უცხოეთში განვითარებულ მოვლენებს გადავხედავთ საქართველოში განვითარებულ მოვლენებს გადავხედოთ და პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნის ანა ნაცვლიშვილის განცხადებით როგორც უკვე აღნიშნეთ მნიშვნელოვანია გამსხვილებული სამთავრობო უწყებების ხელმძღვანელ თანამდებობებზე საზოგადოებისთვის მისაღები პირების წარდგენა მოხდეს, როგორც ნაცვლიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, სწორედ საზოგადოებისთვის უნდა იყოს მისაღები და გასაგები ის ადამიანები, რომლებიც ამ მაღალ თანამდებობებს დაიკავებენ. სტრუქტურული ცვლილებების ფარგლებში მთელი რიგი მიმართულებები ერთმანეთს შეეწყდა და რამდენიმე სამინისტრო გამსხვილდა კიდეც ამ პირობებში მნიშვნელოვანია პიროვნებები, რომლებიც ამ გაფართოებულ პორტფელებს ჩაიბარებენ და იქნებიან პასუხისმგებელნი კონკრეტული მიმართულებების წარმატებაზე, ამიტომ მნიშვნელოვანია პოლიტიკური წონის ხედვისა და უნარების მქონე ადამიანებს ჩააბარონ გამსხვილებული პორტფელები, განაცხადა ანა ნაცვლიშვილმა. ამასობაში ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა საქართველოში ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის კუთხით არსებულ პრობლემებზე საკომიტეტო მოსმენა ჩაატარა აღნიშნულ თემატიკაზე სახელმწიფო უწყებებთან ერთად ისაუბრეს საერთაშორისო ორგანიზაციების და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა. კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით ქალთა მიმართ ძალადობის კუთხით არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით კომიტეტი მუშაობს შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებებზე. დღევანდელი საკომიტეტო მოსმენაც ამ სამუშაოს შემადგენელი ნაწილი იქნება ჩვენი ამოცანა დავიცვათ თითოეული ადამიანი ქალთა მიმართ და
ოჯახში ძალადობისგან დღევანდელი საკომიტეტო მოსმენა ერთის მხრივ ემსახურება ამ მიმართულებით არსებული პრობლემების იდენტიფიცირებას, მეორეს მხრივ ეს პროცესი ხელს უწყობს საპარლამენტო კონტროლის გაზრდას, სამწუხაროდ ბევრი ადამიანია ჩაგვრის და ძალადობის მსხვერპლი საქართველოში და ხშირად ისინი თავს დაუცველად გრძნობენ. ეს პრობლემა შემდგომში ჯაჭვური ეფექტით ნეგატიურად აისახება საზოგადოებრივი ცხოვრების სხვადასხვა სფეროზე, ამიტომ თუ გვინდა ჯანსაღი ძალადობისგან თავისუფალი საზოგადოება, უნდა გამოვიყენოთ ჩვენს ხელთ არსებული ყოველი შესაძლებლობა. სწორედ ამას ემსახურება საკანონმდებლო ცვლილებები, რომელზედაც კომიტეტი მუშაობს და ვფიქრობ, დღევანდელი მოსმენა ამ ინიციატივის სრულყოფისთვის მნიშვნელოვანი იქნება, აღნიშნა სოფო კილაძემ. Forbes საქართველოში მოგზაურობაზე კიდევ ერთ ბლოგს აქვეყნებს. ბლოგის ავტორი ენაბელი გახლავთ, რომელიც წერს, რომ საქართველოს მისი სურვილების სიაში დიდი ხნის განმავლობაში იყო. სტატიის ავტორის თქმით, საქართველოში განსაკუთრებით დასაფასებელია სტუმართმოყვარეობა, რომელიც უკავშირდება სუფრას, რადგან სწორედ კულინარიით გამოიხატება მათი პატივისცემა. განსაკუთრებულ ყურადღებას ენაბელი საკვებსა და საცმელს უთმობს და წერს, რომ 9 დღის განმავლობაში ერთი ცუდი კერძიც კი არ გაუსინჯავს. ენაბელის თქმით, ღვინისა და კერძების გარდა საქართველოში უამრავი სხვა ღირსშესანიშნაობაცაა. ამას კი ქვეყანაში ვიზიტორთა მზარდი რაოდენობა ადასტურებს. კერძები და ღვინო საქართველოს მთავარი მიმზიდველობაა და უპირველესი მიზეზია იმისა, რომ გასული წლის შემდეგ ვიზიტორთა რაოდენობა გაორმაგდა, თუმცა ერთადერთი როდია. ფერწერული სოფლებითა და უძველესი ეკლესიებით მოფენილი მაღალი კავკასიონი თვალწარმტაცია, ეს ადგილი ასევე იდეალურია თხილამურებზე სრიალისთვის. ბორჯომში ბუნებრივი ცხელი წყაროები და გოგირდის აუზებია, წერს სტატიის ავტორი და ასევე აღნიშნავს, რომ თბილისი ერთ-ერთია მსოფლიოში იმ მცირე ქალაქებს შორის, რომლებიც აბსოლუტურად გამორჩეულია სხვა ქალაქებისგან. კიდევ ერთი საამაყო სტატია. ცხადია და ჩვენს უმალ ვამახვილებთ ყურადღებას ქალების ნარატივის სერიალში. მარიამ ხაჭვანის დედე ასტანაში ევრაზიის კინოფესტივალის მთავარ კონკურსში მოხდა. ინფორმაციას ამის შესახებ კინოცენტრი ავრცელებს. ფილმი 5 ნომინაციაზეა წარდგენილი. საუკეთესო ფილმი, საუკეთესო რეჟისორი, საუკეთესო მსახიობი ქალი, საუკეთესო მსახიობი კაცი და ჟიურის პრიზი. დედეს პრემიერას ფილმის მემონტაჟე ლევან კუხაშვილი დაესწრება. ასტანაში მცხოვრებ ქართველებს კი დედეს ნახვა 3 ივლისს შეეძლებათ. ჯანსაღი ცხოვრების წესზე ვამახვილებთ ყურადღებას და მსუყე გამოცდილებას ვიზიარებთ სხვადასხვა აქტუალურ საკითხზე სტუმრების ბლოგში დაგველოდით. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეცახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1941 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამერველი სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში 3 ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. მას შემდეგ, რაც ევროპისკენ სწრაფვა ჩვენი ცხოვრების ყოველდღიურობად იქცა, ვლაპარაკდით ევროპულ ფასეულობებზე, ევროპულ სტანდარტებზე, იქნება ეს გარემოს დაცვა, ინფრასტრუქტურული პროექტები თუ ადამიანის უფლებები. თუმცა, იშვიათად ვლაპარაკობთ ევროპელების უფრო სწორად განვითარებული ქვეყნების მოსახლეობის ცხოვრების წესებსა და მათ სიკეთეზე ამბობს ჩვენი რესპონდენტი ერთ-ერთ ყურად საღებდა საინტერესო სტატიაში. სპორტული ინფრასტრუქტურა, ასევე სასპორტო განათლება და მეცნიერება ცხადია, საკანონმდებლო ცვლილებები, სწორედ ამ საკითხებზე ნარატივით ვამახვილებთ ყურადღებას საინტერესო რესპონდენტთან
ნინო მენთეშაშვილი, TNT საქართველოს დირექტორი სტუმრად გადაცემაში. ჩვენ არაერთ გზის გქონია გადაკვეთა. ნინო ძალიან მახარებს კიდევ ერთი გადაკვეთა და აქვე დავაანონსებ მრავალს თქვენ საინტერესო სამუშაო გზაზე. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ალბათ ჩვეულებრივად გამოიყურებით, ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე უნდა ვისაუბროთ. თქვენ ხარ მაგალითით სწორედ აი ამ საინტერესო საკითხისა, რომელიც იქნება მამოტივირებელი ჩვენი მაყურებლისთვის და აუცილებლად გასათვალისწინებელი. Forbes-ში წავიკითხეთ თქვენი სტატია, მაქვს საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი სტატია სპორტი თუ ყოველდღიური ვარჯიში როგორც ცხოვრების წესი. ეს იყო შთამაგონებელი სტატია ჩემთვის და მამოტივირებლად ცხადია იმოქმედა ჩემზე აქვე. არის თუ არა სახელმწიფო ქმედითი, აი აქედან დავიწყოთ სწორედ ამ მიმართულებით და გადავიდეთ შემდეგ პოზიტიურ მიმართულებებზე და თქვენს მაგალითზე. და საზოგადოებაც თუა ჩართული სწორედ სპორტის და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციით კუთხით სხვადასხვა აქტივობაში საქართველოში. რა თქმა უნდა ძალიან ნაკლებად. იმიტომ რომ საზოგადოებას ფაქტიურად ვერაფერს ვერ დავავალებთ, იმიტომ რომ ეს არის უნარჩვევა, რომელიც ყალიბდება ბავშვობიდან. აუცილებელი უნარჩვევა, მე ვიტყოდი, რომელიც ზრდილობასთან ჭამის კულტურასთან, სხვა აქცევით უნარებთან ერთად აუცილებლად უნდა ჩამოუყალიბო ბავშვს, რომ მან შეძლოს შემდგომში თავის კონტროლი, თავის აღნაგობის კონტროლი და არა მარტო აღნაგობის, ჯანმრთელობის პირველ რიგში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ გამოიყურები, ანუ შენი წონის კონტროლი, შენი განვითარების, სხეულის განვითარების ფორმები შემდგომ ჯანმრთელობასთან, იმიტომ რომ სიმსუქნესთან, ჭარბწონასთან დაკავშირებული ძალიან ბევრი დაავადება არსებობს, ფაქტიურად მაპროვოცირებელი ყოველთვის ჭარბი წონა ასეთ შემთხვევაში. კი ბატონო, და აქ თქვენ ახსენეთ სწორედ სტატიაშიც გაქვთ ამაზე ყურადღება გამახვილებული სპორტი და განათლების სისტემა. სწორედ ეს არის ამომავალი წერტილი იმ პრობლემის მოგვარებისა, რომელიც ახლა საუბრობდით. კი, ჩვენ საზოგადოებაში როგორი სტერეოტიპი ჩამოყალიბდა, რომ ბავშვი რო წარმოიზრდება, აუცილებლად ყველა ოჯახში სადღაც გადაწყდება, რომ რაღაც სპორტზე იაროს. და აუცილებლად შეყვავს სპორტზე, მაგრამ როგორც კი, იქ წვრთნელი იქნება თუ მასწავლებელი იტყვის, რომ ამ ბავშვს ამ სპორტში მონაცემები არ აქვს, ვემშვიდობებით ამ სპორტს. სერიოზულად, ამიტომ მიდგომა გვაქვს ესეთი, რომ თუ სპორტით ვართ დაკავებული, უნდა ვიყოთ აუცილებლად პროფესიონალურ სპორტში და არ ვფიქრობთ იმაზე, რომ ეს უნდა იყოს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება. ანუ მე არ ვამბობ, რომ პროფესიონალურ სპორტით პირიქით ამის წინააღმდეგობა, რომ ბავშვი არ არის პირიქით ჩვეულებრივ სპორტზე უნდა შეიყვანო, ჩვეულებრივ გასართობად მის ცხოვრების წესად უნდა აქციოეს და მე თუ გამოუჩნდება მას რომელიმე ნიჭი, რომელიმე სახეობაში, კი ბატონო, რატომაც არა. მაგრამ ის რომ დაიწყო, რომ ბავშვი შეყვას კალათბურთზე, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ვარსკვლავი გამოვიდეს და არ გამოდის მისგან ვარსკვლავი, კომპლექსდება ბავშვი, კი ბატონო, და რაღაცნაირად ავიწყდება და ვიღებთ იმას, რომ 30 წლის, 35 წლის ბიჭს და გოგოს ცოტათი მუცელი ისი აქვს. ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს. არ მშობლებს აწუხებს და არ ჩვილებს. არის თუ არა საკმარისად სკოლებსა და ბაღებში, აი ცნობიერებისთვის, ნინო, ამაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის დათმობილი დრო. სკოლებსა და ბაღებში. ფაქტიურად არა. ფაქტიურად არა, ხა ჩვენ აქ რომ დავსყიდეთ ძალიან ბევრი საყვედური გვეთქმის ალბათ პირველ რიგში ჩვენ ქვეყანას განათლების სამინისტროს მიმართ, პოლიტიკის მიმართ, რომელიც განათლების პოლიტიკის მიმართ ზოგადად ქვეყანაში, მაგრამ შემიძლია თამამად თქვა, რომ სპორტის განვითარების, ფიზიკური აღზრდის თვალსაზრისით ეს საკითხი ფაქტიურად ნოლზეა. აბსოლუტურად არაფერი. ერთი მხრივ მინდა გითხრათ, რომ აი ამერიკაში ძალიან შურს ხოლმე, რომ ძალიან წარმატებულ უნივერსიტეტებში, სადაც აბსოლუტურად გენიოსები ირიცხებიან, იზრდებიან იქიდან, ისეთივე მნიშვნელობა აქვს სპორტს, როგორც ვთქვათ, მათემატიკას, ფიზიკას, აი ისეთივე წარმპირიქით, ისეთი მოტივირებულები არიან ეს ბავშვები, იქ სტუდენტები, რომ რაღაც სპორტულ ღონისძიებებში ჩაერთონ. კი ბატონო, ასეა. ძალიან შურს ევროპის ქვეყნების, ან ამერიკის ქვეყნების სანაპიროებს, როცა ვხედავ, რომ ფაქტიურად ყოველ დილით და საღამოს ჯარი მირბის. ჯარის გულისხმობ მოქალაქეები, ჯანსაღი ცხოვრების მოყვარული ადამიანების ჯარი. ადამიანები, რომლებიც დარბიან ყოველ დილით და მათი ცხოვრების წესია ეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს კულტურა ფაქტიურად, აი ასეთ ჭამასმის
მოყვარულ ერში აქტიურად არის. როცა ასეთ სტატიებს ვკითხულობ თუ ცხოველების მიერ შეფასებულს, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მქონდა ეთერში, საქართველოში განვითარებულ მოვლენებში, ასეთი შეფასებები როცა გვაქვს ჩვენს კულინარიაზე, ცხადია კიდევ უფრო მეტად აღმადი საღებძროლია ჩვენთვის. ძალიან აქტუალურია ეს საკითხი კიდევ მაშინ, როდესაც ქვეყანაში ყალიბდება და ეხლა ყალიბდება მიდგომა ნარკოტიკების მიმართ. კი ბატონო. არის ეს მსუბუქი ნარკოტიკი მავნე, არ არის მავნე, ამაზე ახლა არ ვილაპარაკებთ. მე და თქვენ მიდრეკილი მოსახლეობა იმის მიმართ, რომ ძალიან ხშირად ყოფილა ჩვენი მოსახლეობის პრობლემა ნარკოდამოკიდებულებაც. აი ამ ფონზე ძალიან მნიშვნელოვნად მეჩვენება, რომ ჯანსაღი ცხოვრების კამპანიები უნდა გააქტიურდეს, ნინო, თქვენი გადმოსახედიდან. კამპანიები ძალიან ბევრი მიმართულებით არის ალბათ საჭირო მუშაობა. პირველ რიგში ალბათ ისევ განათლების სამინისტროს მხრიდან არის ძალიან გასააქტიურებელი ის, რომ ადამიანს ბავშვობიდანვე ჩამოუყალიბოთ იმის უნარჩვევა, რომ მოთხოვნილება კონდეს, თავს კი არ დააძალოს, ორშაბათიდან კი არ დაიწყოს ვარჯიში. იწყებთ ვარჯიშს ორშაბათიდან. ის იყოს მისი მოთხოვნა, მაგალითად არ მახსოვს ჩემი თავი, ისე, ანუ რაც ესე ცნობიერად ვცხოვრობ, რომ როდის არ ვარჯიშობდი. და რამდენად ხშირად ვთმობთ ვარჯიშს დროს? ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში თან ესეც აღსანიშნავია. ძალიან ხშირად, დრო იყო, როდესაც ძალიან ხშირად ყოველდღიურად დავებოდი, მაგრამ ეხლა აღმოაჩინა ჩემთვის ახალი ასე ვთქვათ, გატაცება, ინსპირაცია, ეს არის კრივი. ნინო მენთეშაშვილს არც აქამდე ვაბრაზებდით, მაგრამ ახლა მით უმეტეს აღარ გავაბრაზებთ. ძალიან კარგია კრივი ჯანმრთელობისთვის და როგორც იცის სხეულის ერთ-ერთ ძალიან ესეთ საუკეთესო კრივის კლუბში, რომელიც ჩემთვის გახდა ცხოვრების წესი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის აი ყველაფერი დაღლილი სტრესული და სტრესილი საღამოს დაღლილი სამდია ყველაფრისთვის იქიდან გამოდიხარ, შედიხარ დაღლილი, გამოფიტული და ძლიერი გამოდიხარ. ენერგიით სავსე. ღამის 10 საათზე შემიძლია გადავატრიალო. მიუხედავად გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა, თუნდაც ორშაბათს, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ და სტერეოტიპულ მიდგომას არ ღოთ ორშაბათთან დაკავშირებით. ორშაბათი განსაკუთრებული დღეა. ნინო, აი კიდევ ერთ საკითხზე გქონდათ გამახვილებული ყურადღება სტატიაში, სამნიშნულოვანია ეს ინფრასტრუქტურულად თუ განვიხილავთ სწორედ და ფინანსურად ხელმისაწვდომობას სპორტის მოყვარულთათვის. ნუ ძირითადად საქართველოში არ ვიტყვი საქართველოში, იმიტომ რომ ალბათ უფრო მარტო თბილისში. სხვაგან ესეთი სავარჯიშო დარბაზების სიმრავლით ვერ დავიკვეხნით. თბილისში არის რამდენიმე დარბაზი, ალბათ უფრო ელიტარული. ელიტარული გულისხმობს იმას, რომ აბსოლუტურად ხელმისაწვდომი არ არის ის ოჯახისთვის. და გარდა იმისა, რომ არ არის დარბაზები და გარდა ეს დარბაზები არასდროს არ არის სავსე. ანუ უფრო მეტი ადამიანის დატევა შეუძლია, უფრო მეტი ადამიანის მომსახურება შეუძლია და არასდროს არ არის როგორი პოლიტიკა, იცით? ისინი ცდილობენ ერთი დარბაზიდან მეორეში გადაიყვანონ ადამიანი და სულ არ ცდილობენ, რომ დანერგონ კულტურა ოჯახში, მაგალითად, თავიდანვე გაზარდონ თავიანთი მომხმარებელი სპორტზე დამოკიდებულად, ვარჯიშზე დამოკიდებულად. გულისხმობ თუნდაც საოჯახო პაკეტებს, რომ ოჯახს შეუძლია ბავშვები ატარონ, თქვათ უფასოდ, თუნდაც, იმიტომ რომ ახლა რაღაცა კამპანიები გატარდეს სხვადასხვა კომპანიისგან. ესეთ მარკეტინგულ მიდგომებს ვერ ხედავ. ძირითადად შეიძლება აქ-იქ რაღაც იყოს, მაგრამ ძირითადად მე გულისხმობ ესე მასიურად. კი ბატონო, ეს არის ძალიან გასათვალისწინებელი და მნიშვნელოვანი. სწორედ ამიტომ გავამახვილეთ ყურადღება თქვენს არაჩვეულებრივ სტატიაზე, კიდევ მრავალს შევხვდებით არაჩვეულებრივს და ასევე გვექნება განხილვის თემად. თუმცა გვაქვს კიდევ ერთი საკითხი, რომელიც თქვენ დილაში განიხილეთ, ჩვენ მქონდა არაერთხელ შეხვედრა TNT-სთან დაკავშირებით. გარდა სპორტული აქტივობისა, ნინოს ძალიან გადატვირთული სამუშაო გრაფიკი აქვს, როგორც აღნიშნეთ, თუმცა მაინც ახერხებს სპორტისთვის და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის დროის გამოყოფას. ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი და შედეგით სახეზეა. FedEx-ის და TNT-ის გაერთიანება 2 ივლისს მოხდა, თუ არ ვწდები. TNT ერთი წლის განმავლობაში განაგრძობს მუშაობას FedEx-თან, როგორც გავიგე სწორედ თქვენი ინტერვიუის შემდეგ, თუმცა ერთ წელიწადში ხრება ლოგო, ხრება TNT და რჩება FedEx-ი. რას ნიშნავს ეს გაერთიანება? სამწუხაროა. ნამდვილად ასე იქნება დარწმუნებული ვარ, თუმცა მაინც რას ნიშნავს ეს გაერთიანება? სწორედ ამ კუთხით მინდა მიუდგეთ ამ საკითხს კომპანიისთვის და მომხმარებლისთვის.
ყველასთვის ცხადია და როგორ მიმდინარეობს ეს გარდამავალი პერიოდი. იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში ხდება ასე რომ კომპანიები გამოტანილი არის ხოლმე გასაყიდად და მას უფრო მსხვილი კომპანიები ყიდულობენ, მოხდა ზუსტად ასეც 60 მილიარდიანმა კომპანიამ იყიდა 5 მილიარდიანი TNT. და ნელ-ნელა მიმდინარეობს შერჩევითი პროცესი, ვინ იქნება ამ გაერთიანებული დიდი კომპანიის წარმომადგენელი ნებისმიერ ქვეყანაში. შერჩევის პროცესი მიმდინარეობს არა ყველას ჩართვით, არამედ მხოლოდ TNT-სა და FedEx შორის. ზოგ ქვეყნებში გაიმარჯვა თვითონ FedEx-ის წარმომადგენლობა დარჩა როგორც ასეთი, ზოგ ქვეყნებში TNT-მ აიღო ეს უფლება. შესაბამისად, საქართველოში ჩვენ TNT იქნება FedEx-ის წარმომადგენელიც. ეს ნიშნავს იმას, რომ გამსხვილდით საკმაოდ ბაზარზე უკვე ორი კომპანია ვართ ერთად, რომელიც ნელ-ნელა შეირწმება და გადაიქცევა ერთ კომპანიად. და განაგრძობს ისევ ძლიერად და აქტიურად მუშაობას. განაგრძობს უფრო მეტი პროდუქტით, უფრო მეტი მოქნილობით და უფრო მაღალი ხარისხით მომსახურებას. არა ჩვეულებრივ ხელმძღვანელთან ერთად. დიდი მადლობა მობრძანებისთვის ნინო, მნიშვნელოვანი რჩევებისთვის, იმ მაგალითისთვის, რომელიც თვალწინ გვიდგას ახლა გადაცემაში ქალების ნარატივი და არაერთხელ იქნებით როგორც უკვე თავიდან აღნიშნე ჩვენი სტუმარი, თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იგრძნით მორიგად თავი ჩვენთან. გიждებით თქვენთან. ძალიან დიდი მადლობა ნინო მენთეშაშვილს, უპოზიტიურეს რესპონდენტს, TNT საქართველოს დირექტორს, ასე ვიტყვით, აი ამ რეგალიით, რა თქმა უნდა, სპორტულ აქტივობას ვითვალისწინებთ და ვითვალისწინებთ იმ რჩევებს, რომელიც ჩვენივე განსაღი ცხოვრების წესისთვის და არა მხოლოდ არის მნიშვნელოვანი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად საინტერესო აქცენტებით დაგვალვდით. სამაგალითო სტუმარი გვესტუმრა ქალების ნარატივის არეალში. ჩვენი სტუმარი 2017 წლის მაისიდან ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი გახლავთ, სადაც 2015 წლიდან იყო ჯერ სერვისების განვითარების მენეჯერი, შემდგომ კი ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის პოზიციაზე, უმაღლესი სამედიცინო განათლების მიღებისა და კარდიოლოგიის მიმართულებით რეზიდენტურის სრული კურსის დამთავრების შემდეგ 2002-2011 წლებში მუშაობდა თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში. 2008 წლიდან ეს არის ხაზგასასმელი ამავე დაწესებულების ბაზაზე შექმნილი სასწავლო ცენტრის ერთ-ერთი დამაარსებელი და ხელმძღვანელი და ამერიკის გულის ასოციაციისა და ელზევიერის უნივერსიტეტის საერთაშორისო კურსების ტრენერიც გახდა. 2011 წელს მუშაობა დაიწყო საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს ჯანმრთელობის დაცვის პროგრამების სამმართველოში მთავარ სპეციალისტად და ასრულებდა სამმართველოს უფროსის მოვალეობას, ხოლო 2012-15 წლებში იყო ამავე სააგენტოს ჯერ ჯანმრთელობის დაზღვევის პროგრამების, ხოლო შემდეგ ტესტირებისა და ბიზნეს პროცესების მართვის სამმართველოს უფროსი. ეთერ კიღურაძე სკრინინგ ცენტრის დირექტორი ნარატივით. მოგესალმებით, ქალბატონო ეთერ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მე ეთერს გარეთ ვეუბნებოდი ეთერს, რომ იმდენად ვრცელი და მსუყი გამოცდილება აქვს, რომ ველოდებოდი ასაკოვან ქალბატონს. შემრჩა ახალგაზრდა არაჩვეულებრივი გოგონა, რომელსაც ძალიან ბევრი საინტერესო გამოცდილება აქვს, სწორედ სამუშაო რეჟიმში და გრაფიკში, რომელსაც აუცილებლად გავივლით ახლა. რჩევების და მნიშვნელოვანი აქცენტების სახით პირველ რიგში რამდენად კომფორტულად ხართ ჩვენთან სტუდიაში და რამდენად შეგვიძლია გავხსნათ მეტად მნიშვნელოვანი დიალოგი. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ მომეცა საშუალება, რომ მომეცით საშუალება ამ გადაცემაში მონაწილეობის. ეს მნიშვნელოვანია, ეს გადაცემა არა მარტო იმ თვალსაზრისით, რომ კონკრეტული ადამიანების ხდება აქ და მათზე თქვათ ისტორიების მოსა თვითონ ამ ფორმატის გადაცემა ძალიან მნიშვნელოვანი ვინაიდან მაგალითად სკრინინგ ცენტრმა თავის დროზე თავისი საქმიანობა ზუსტად ქალების ჯანმრთელობაზე ზრუნვით დაიწყო და ორმაგად სასიამოვნოა ჩემთვის დღეს იმ საქმიანობის ზუსტად ქალების ნარატივში წარმოდგენა რომელსაც ეროვნული სკრინინგ ცენტრი ახორციელებს წლების მანძილზე. ძალიან დიდი მადლობა ჩართულობისთვის სკრინინგ ცენტრის მნიშვნელობაზე ჩვენ აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას, თუმცა ეს ჩემი შესავალი იყო კავშირში იმასთან, რომ სამაგალითოა სწორედ ასეთი გამოცდილება, ჩვენი გადაცემა სწორედ ამას ემსახურება, ეს არის სატელევიზიო პლატფორმა ქალბატონების გააქტიურებისთვის, უფრო მეტად ჩართულობისთვის სხვადასხვა სფეროში და ამაზე არაერთხელ გავკეთებია აქცენტი. სკრინინგ ცენტრი ახსენეთ, თქვენი სამსახური ძალიან გიყვართ, სამედიცინო სფეროც, რომელიც პრინციპში მოიცავს მთელ თქვენს სამუშაო და სასწავლო არეალს და ახლაც გაგრძელდება ჩვენ სამედიცინო სფეროზე
ასევე არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება, რომ მთელი დროის დათმობა გვიწევს და სიახლეების აყოლება მსოფლიო მასშტაბით. ცხადია, სიახლეებზე აყოლება, რომელიც სამედიცინო სფეროში არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. სკრინინგის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ ახლა პირველ რიგში. არის თუ არა სკრინინგი კიბოს პრევენციის საშუალება? ჩვენ ეთერს გარეთ გავარჩიეთ სივსივნე და კიბო ეთერმა მომცა ასეთი რჩევა. ავთვისებიან სივსივნეს ნიშნავს კიბო. სკრინინგი ზოგადად გულისხმობს ჯამრთელ მოსახლეობაში პათოლოგიების ძებნას, გარკვეული პათოლოგიების ძებნას. ეს არის ამ სკრინინგის მეშვეობით გამოვლინდება ორი ჯგუფი მოსახლეობა და ადამიანების ორი ჯგუფი, რომელთაგან ერთს არ გამოვლინდება კონკრეტული დაავადებისათვის დამახასიათებელი სიმპტომები, ხოლო მეორეს ასეთი სიმპტომები კლინიკურ ლაბორატორიული მონაცემები გამოუვლინდება და შესაბამისად ასეთი მეორე ჯგუფი გადამისამართდება უკვე გაღრმავებულ დიაგნოსტიკურ კვლევებზე. ზოგადად სიმსივნე ონკოლოგიური დაავადებები საქართველოს ჯანდაცვის სისტემის კვლავ სერიოზულ გამოწვევად რჩება და არა მარტო საქართველოში. ეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ანგარიშის მიხედვით საქართველოში 94% შემთხვევაში სიკვდილობა გამოწვეულია ზუსტად არაგადამდები დაავადებებით და საერთო წილის 14%-ს აქედან იკავებს ონკოლოგიური დაავადებებით გამოწვეული სიკვდილობა. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია ონკოლოგიურ დაავადებათა პრევენციულ ღონისძიებებს შორის სხვა ღონისძიებებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია სკრინინგის პროგრამების არსებობა, რომელიც ნამდვილად მიღწევა ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ყველა ქვეყანას არ აქვს ეს ფუფუნება, რომ სკრინინგის პროგრამა იყოს დანერგილი და ხელმისაწვდომი უფასო სერვისები არსებობდეს. ეთერ რამდენად იყენებს მოსახლეობა სწორედ აი ამ ფუფუნებას, რომელიც ახლა აღნიშნეთ, როგორია მიმართვიანობის სტატისტიკა და რამდენ ადამიანს უტარდება თქვა ყოველწლიურად სკრინინგი? წელიწადში დაახლოებით სკრინინგის პროგრამით დაახლოებით 100,000-მდე პაციენტი მოქალაქე უბრალოდ სარგებლობს. ჯამში სკრინინგის პროგრამა დაახლოებით 10 წელია, რაც დაარსდა და ამ ხნის მანძილზე დაახლოებით 600,000 ადამიანს ჩაუტარდა ეს უფასო გამოკვლევა. მოცვა პაციენტების, მოცვა სკრინინგის პროგრამაში ჩართულობა, არ არის არც ისე მაღალია, მიუხედავად იმისა, რომ წლიდან წლამდე თანდათან იზრდება ეს უმნიშვნელოდ, მაგრამ მცირე ზრდა მაინც არის მომართვიანობის. მთავარ გამოწვევად რჩება სკრინინგის პროგრამაში ჩართულობა, მოცვის პროცენტი. და ევროპული გაიდლაინების მიხედვით, თუ მოცვის პროცენტი არ არის 70% მაინც, ეს პროგრამა არ არის ეფექტური და წარმატებულ პროგრამაზე, სკრინინგულ პროგრამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ მაჩვენებელს აღწევს მოცვის პროცენტი. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია გააქტიურდეს საინფორმაციო კამპანიები, ვიმუშაოთ მოსახლეობის ცნობიერების დონის ამაღლებისათვის გარკვეული ღონისძიებების დასაგეგმა. ცენტრი თუ ასწოროთ ასეთი გარკვეული ღონისძიებების დაგეგმვის პროცესში და არის თუ არა ამის მაგალითი თქვენი? რა თქმა უნდა, სკრინინგ ცენტრი მუდმივად ზრუნავს აი ამ ინფორმატიულობის დონის ასამაღლებლად ღონისძიებების დასაგეგმად, მოკლედ გარკვეულ ორგანიზაციებში აკეთებს საინფორმაციო კამპანიებს, უწევს სკრინინგის პროგრამას პოპულარიზაციას. გარდა ამისა, თქვათ, იგივე ვარდისფერ ოქტომბერში შესაბამისად ჩართულები ვართ მსოფლიო აქტივობაში, გარკვეული ფლაიერების დალიგება იქნება, საინფორმაციო ბეჭდური მასალის გავრცელება. გარკვეული შედეგი არსებობს, თუმცა იმ მაქსიმალური შედეგის მისაღწევად მხოლოდ საინფორმაციო კამპანია არ არის და ასეთი ჩვენ დონეზე ჩატარებული საინფორმაციო კამპანია არ არის საკმარისი. ძალიან მნიშვნელოვანია მედიის ჩართულობა, სახელმწიფო დონეზე აყვანა ამ თემის და გარდა ამისა ორგანიზებული სკრინინგის მოდელზე გადასვლა, რომელიც მსოფლიო
გამოცდილებით ზუსტად ამ მოდელის საშუალებით იქნება მიღწეული შესაბამისი მოცვის მაჩვენებელზე. ეს გულისხმობს მოსახლეობის პერსონალურ მოწვევას, არა ოპორტუნისტულ სკრინინგს, არამედ მნიშვნელოვანი მიდგომა. რა თქმა უნდა, პერსონალურად ადამიანების მოწვევას სკრინინგ პროგრამაში ჩასართავად. რა შეიძლება გამოიწვიოს, თქვათ, დაგვიანებულმა მომართვიანობამ? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი მის საწოდებელი საზოგადოებისთვის. სკრინინგი გამოავლენს ადრეულ ეტაპზე გამოავლენს დაავადებას, პათოლოგიას, რომლის მკურნალობა შემდეგ უფრო მარტივია, თუმცა მომართვიანობის კიბოს შემთხვევების დიაგნოსტირების შემთხვევების 60% შემთხვევაში კიბოს დიაგნოსტიკის დროს მესამე და მეოთხე სტადიაზე მომართავს უკვე პაციენტი, რაც არის ძალიან დაგვიანებული და სკრინინგის არსი მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ ადრეულ სტადიაზე მოხდეს გამოვლენა, რომ შემდეგ ეფექტური იყოს როგორც მკურნალობა, შედეგიანი და ეფექტური იყოს, ასევე ხარჯთეფექტურობის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო მხრიდან გაღებული დანახარჯების მხრივ, ფინანსური დანახარჯების მხრივ. ასე რომ ძალიან სამომავლო კამპანიებიც დავასახელოთ, რომელიც იქნება სწორედ ცნობიერების ამაღლებაზე გამახვილა თქვენ ყურადღება და ეს არის მნიშვნელოვანი. გეგმება თუ არა სკრინინგ ცენტრისგან მორიგი აქტივობა ამ მიმართულებით? დიახ. ზოგადად სკრინინგ ცენტრი მუდმივად ზრუნავს არა მარტო თქვათ აი ამ ასეთი ტიპის კამპანიებზე, არამედ სულ ახალი გამოწვევების წინაშე დგას. პირველ რიგში ამ შემთხვევაში საინფორმაციო კამპანიები დაგეგმილია, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ ოქტომბრის თვეში, აი წაღან ვახსენე, ეს არის ვარდისფერი ოქტომბერი, რომელიც მიძღვნილია, რომელიც არის ძუძუს კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების თვეთ არის აღიარებული და ზუსტად ამ თვეში დაგეგმილი გვაქვს გარკვეული ღონისძიებები. ასევე გარდა საინფორმაციო კამპანიებისა, მუდმივად ვზრუნავთ ჩვენი სამედიცინო პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლებისათვის, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია. მით უმეტეს სამედიცინო დაწესებულება, როცა აწვდის სამედიცინო სერვისებს, იქ მუდმივად კვალიფიკაციის ამაღლებას ძალიან დიდი როლი უნდა ეჭიროს აი ამ საქმეში, რომ უფრო ეფექტურად, უფრო კვალიფიციურად მოხდეს სერვისების მიწოდება. გიყურებთ ახლა გისმენთ და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი ამახვილებთ ყურადღებას, რომლისთვისაც ცხადია დრო არ გვეყოფა დღეს და ჩვენ მოგვიწევს კიდევ შეხვედრა ქალების ნარატივის არეალში, თუმცა არ მინდა გამომრჩეს ეს კითხვა, რომელიც კიდევ უფრო მეტ мотиваციას მისცემს ჩვენს მაყურებელს. დროის რა ნაწილს ატარებს სამსახურში? ვხედავ, რომ ძალიან მსუყე დიდი გამოცდილებით მე თყულად არ აღვნიშნე ეს და კიდევ ერთი ფაქტი მინდა დავამატო, 4 შვილის დედა ხართ, არაჩვეულებრივი შვილის, ოჯახი, საქმე და სიახლეების სკრინინგ ცენტრში. როგორ ახერხებთ დროის გადანაწილებას დღის განმავლობაში? თავარი არის სწორად გაანაწილო დრო. შეუძლებელი ალბათ არაფერი არ არის. რა თქმა უნდა, დიდ დროს ვატარებ სამსახურში, ამის გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია იმ შედეგის მიღწევა, რომელიც ვთქვათ, შემდეგ წარმატების საწინდარი შეიძლება გახდეს. და უკვე არის. და ამიტომ მაქსიმალურად უნდა იყოს კონცენტრირებული ჩემი აზრით, მაქსიმალურად უნდა დაიხარჯო იმ საქმისთვის, რასაც აკეთებ და რა თქმა უნდა, ეს არ უნდა აკეთო ოჯახის ხარჯზე, ვთქვათ, რაღაცა ის თავისი წილი დრო აუცილებლად ოჯახსაც უნდა დაუთმო და მე ვფიქრობ, რომ ეს დრო ალბათ სწორად მაქვს გადანაწილებული და ამიტომ ვახერხებ რეალიზებული დედა ოჯახისთვისაც რაღაცა გარკვეული სტიმულია. აბსოლუტურად გეცახვევით. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი წინადადება თქვით ახლა და ჩვენ აი ამ წინადადების მიხედვით აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს ჩვენს გადაცემაში. ეთერ კიღურაძე, სკრინინგ ცენტრის დირექტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა მას მოგზანებისთვის და იმ დადებითი ენერგეტიკისთვის, რომელიც მოგცა, იმ мотиваციისთვის, რომელიც მოგცა და იმ საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის, რომელიც გასათვალისწინებელია. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი ნარატივით, რა თქმა უნდა, გადაცემის არეალში დროებით.